ცემისა და არასათანადო მოპყრობის ჭადრები ჩვენ ამ ჭადრებს სრულად ვთავაზობთ. გარკვევით. დაზენი. ხო. დროზე ვიტო. არ ხო. დროზე დაიწე. სანამ ამიგდიხარ. დროზე. პატივცემ კურდებს. ხა? უბრალოდ დაზენი. კურდეს პატივცემ? მინდა. სამახსოვროდ. კურდეს პატივცემ? ეგრე. ხა? გეკითხები მეთქე. გეკითხები. ხელი უკან დაიდები. გეკითხები ბიჭო. გეკითხები. იტყვი თუ არა. მიდი. აი, რანი მიიწყავ. მე ხო წერი რა. ომი. თხო. იტყვი თუ არა ბიჭო. იტყვი თუ არა მეთქე. შეგნე? არო, შეგნე ბიჭო. აი, რა ხო? რა შეგნე ბიჭო? არა გინე? არა გინე? რა ხუდა? ხუდა რა ბიჭო? აა, დაი და და ვინდის ხო? ბიჭო, არ უნდა თქვა? ხელები უკან დაიწვე. აა, აუ, აი, რა მომკლავ. აა. რა? დაი და, კერ და ელექტროგზ. დავა, აა, ბიჭო. არ შეაგინე კიდე? შეაგინე მეთქი რომ უნდა. გურდებს რა. შეაგინე ბიჭო. შეაგინე მეთქი. თუ გინდა მოიტანო. და პრეზერვატივი. თუ ზონა. იმენა ტრაგზე თუ არ გაგიკეთო შედე. არის თუ ბიჭო? დროზე სანამ დროზე. სანამ მოუტანიათ. მაგრამ მე გვიანი ხება. რა გურდებს? შეაგინე ბიჭო. ხელი უკან დაიწყო. გურდებს რა. ხელი უკან დაიწყო მეთქი. რა მეთქი. რა გურდებს? არ არის გამოხედი ასეთი არ მაქვს. ჰა? კურდებს რა. აკამდე შევა? მიდი, შედიში. დავაში. ეხლა. შედი მიდი გაიხადე, გაიხადე, გაიხადე. თუზე გაიხადე. დაგიხევი წუთი, გაიხადე. დავა. გაიხადე. გაიხადე. იდაია, ანახინე, თორი წუთი ვახო რა. ზე გაიხადე. დროზე მიჭო. ზე უნდა გავიხადე. ნო. არ გინდა, აი. დაგყვები, ნო. ჰა? შენ დაგყვები, ნო. როგორ გქონდეს? ჰა? დაგყვები, ნო. არ მინდა. ჰა? ხარ მო. ჰა? გარუძული. შეფასოთ. რაი ხარ აღაზენი? თანდეს. ძალიან გთხოვთ რა. ხარ აღიარე მოთქი. ეს. ეს ეხლა დუბინკით. დუბინკით ახალ მიწეს. შეგირჩეს დუბინკა დრაში, ხო? ხო შეგირჩეს დრაში დუბინკა. ხარ გულში. გეტკინა. გაწოდებულია მეორე დაწესებულების თანამდებობის დაწესებას.